30 სექტემბრიდან დიდ ეკრანებზე ნანა ჯანელიძის ახალი ფილმი გამოდის ომზე, რომელმაც 30 წლის წინ დასცა სოხუმი და განაპირობა ჩვენი მოუშუშებელი ტკივილი. დღეს ჩვენ გვინდა გიამბოთ ფილმზე, რომელიც მხოლოდ ომს არ ასახავს, ის პერსპექტივაში გვიჩვენებს, როგორ შეიძლება გადაიდგას ნაბიჯები დიდი შერიგებისკენ. თუ რეჟისორივით თვალს გაუსწორებთ კონფლიქტს არა მხოლოდ ერთი მხრიდან. Iară Liza, ასე ქვია ნანა ჯანელიძის ფილმს, რომელიც ძალიან დიდ როლს თითოეულ ჩვენგანსაც აკისრებს და განსაკუთრებით მედიას, რადგან მთავარი გმირი პროფესიით ჟურნალისტია. ის მიდის ისეთ დასკვნამდე და ისეთ ნაბიჯზე მიდის, რომელიც ყველა ჩვენგანს გაგვააზრებინებს საქართველოს გამთლიანების მომავალს. Მე პირადად ასე დავინახე რეჟისორის სათქმელი, ფილმის ავტორი კი უკეთ აგვიხსნის რეჟისორი ნანა ჯანელიძე, ჟურნალისტი, მწერალი და მთავარი როლის შემსრულებელი ფილმში ეკატერინე ტოგონიძესთან ერთად მოვიწვიეთ დღეს სტუდიაში. გამარჯობა. ძალიან დიდი მადლობა, რომ შემოგვიერთდით. ჩვენ მართლა ინტერესით ველით საუბარს ფილმზე, რომლის შესახებ ინფორმაცია საზოგადოებას ჰქონდა, რომ ნანა ჯანელიძე რაღაცას იღებს ახალს, მაგრამ ძალიან დიდხანს იყო დუმილი, ვიდრე არ გადაწყდა ფილმის კინოგაქირავებაში გამოსვლა. Მე მაინც მინდა, რომ არა მარტო ამ დუმილის ასახსნელად ნახოთ ეს ფილმი. Მე პირდაპირ მოუწოდებ ჩემს მაყურებელს, ჩვენი გადაცემის მაყურებელს, რადგან მქონდა პატივი დახურულ ჩვენებაზე მენახა ეს ფილმი. შთაბეჭდილებები მომყვება უკვე კარგახანია. Მე მაქვს არაერთი კითხვა, რა თქმა უნდა, ამ ფილმის გარშემო თავად ავტორთან, სცენარის ავტორთან და რეჟისორთან. ნანა ჯანელიძესთან. Ახლა კი მინდა ჩვენი მაყურებლების ყურადღება განსაკუთრებით იმისთვის, რომ იცოდეთ, რატომ უნდა ნახოთ ფილმი ომზე. რომელმაც შეიძლება მაყურებელი ერთი შეხედვით უკუაგდოს. იმიტომ, რომ ჩვენ გვაქვს ფილმები ნანახი ომზე, ის განწყობები, რაც შეიძლება ასეთმა ფილმებმა დატოვონ, ან ტოვებდა მანამდე, რასვლის ჯანელიძე. ქართული კინო ხედვის კუთხით, აფხაზეთის ომზე და ზოგადად ომზე და ქვეყნის გამთლიანებაზე. დიდი შესავალი გამომივიდა, ეს ჩემი შთაბეჭდილებებიდან გამომდინარე, ალბათ მიხვდებოდა ჩემი მაყურებელი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. Ფილმი რეალურად მზად არის კარგახანია, მაგრამ გამოვიდა, გამოდის სექტემბერში, ეს ემთხვევა სოხუმის დაცემის 30 წლის თავს. ეს ხოთში ზალუნებურად მოხდა ჩვენ, რას იკვლი ამას არ. გეგმავით, მაგრამ ხოლმე ფილმებს აქვს ძალიანთი ბედის წერა. Da, imtihan s-a făcut, dar când mușa oba, s-a numai am tarih, am de armi, vezi, timitor, maxo scena, și etc. O să hoti cele gavida. S-a hoti da ce mișe, ne gdai, eu că o să hoti cele gavida. Dar ați cerit cu ari, titkos tarih, iar o să-ți ucoi unda, ahalina pe ce gata, ca mama lui scan, imitor, aș fi lipsul țarsului scan, e horebo de ara. Da, mi-e picopo, ძალიან მომეწონა, რომ ჟურნალისტის როლი აღნიშნეთ, ნინო. Თან ქალი ჟურნალისტის, მედიის, მაგრამ თან ქალი ბედავს ამ ნაბიჯების გადადგმას და მე მგონია, რომ ესეც რაღაცა ერთგვარი სიმბოლური არის, რომ ქალს გონი მეტი პასუხისგებლობა და მეტი შინაგანი სიმტკიცე აქვს. Და ის მომავალზე ფიქრობს, იმიტომ რომ ეს სიცოცხლის აგრძელებს. Ის არ ფიქრობს თავის ეგოზე, ის არ ფიქრობს თავის დამცირებაზე, ის ფიქრობს მომავალზე და ბავშვზე, რომელიც უნდა გაიზარდოს წესიერ ქვეყანაში. ამიტომ იყო ქალი, ერთი ჩემი თანაავტორი არის ჟურნალისტი ლია ტოკლიკიშვილი, ომის რეპორტორი, რომელმაც ეს ყველაფერი თვითონ გამოიარა და მოიტანა და იმდენხანს აწვალებდა ეს სათქმელი, რომ აი ვერ მოისვენა და მე, რომელიც არ ვიყავი ამ ომთან არავითარ კავშირში, ასე ვთქვათ, შთამაგონა თუ დამაინფიცირა ამ სათქმელით, რომ აუცილებლად უნდა ითქვას და გავაკეთოთ. ლიას ნაწერებს ჩვენ 7 დღეში ვეცნობოდით, ეს იყო გაზეთი, რომელიც პირველი დამოუკიდებელი გაზეთი იყო მედიის ისტორიაში, ეს მინდა იცოდეს ქართულმა საზოგადოებამ შეხსენების მიზნით, რომელიც გვაწვდიდა ცნობებს სწორედ აფხაზეთიდან. მაგრამ წლების შემდეგ, აი რა გიამბოთ ისეთი ამ ომზე, რომ თქვენ გადაწყვეტეთ ფილმი გადაგეღოთ 30 წლის შემდეგ? Ეს ძალიან უცნაური არის, იმიტომ რომ ლიამ, როგორც ჟურნალისტმა, რეპორტერმა მოიტანა თავისი მასალა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი იყო გურამ მოდიშარიასთან მისი ინტერვიუ, რომელმაც ფაქტიურად იმუშავა ჩემში, რაც ტრიგერს ამბობენ, თუ სტარტერს, ან რაღაცა ნაპერწკლის როლი.
Imtro icit qolam batoni gurami arachobrim tserald da marton tseral saftsobat is gambes guramundi sharias. Marton tseral shegulia ai am ravitsis vashkatsobis koneba aso vtkat romelmats romel dakarga ik qolaperi asi qo sokhumeli mtserali tavis arachobrivi tsi dakarga qolaperi gamoyara saken chuberi da man mains dazera tsigni ai am saertso samshobloze gaugzamna tavis megobars mi arvitqira sitqebit gaugzamna megobars abkhazetchi megobars abkhaz mtserals daurnaqebias romelts mis megobari iqo da uko iseni svada sva banakebshi aghmichten Da, gaugzanet igni, tsarceri, da, am tsarcera, me sruliat, se ghi, ca da, schopere, ce mi, ștabeștele, bebe, am om, se da, am izgamă doar, se da, sculia, e pomere cu ce mi, megzuri. Mă gândesc, s-a interesat, are schid euro. Da, urizgani, op, asuhiro, guram, ce n-ar fi să-l tot când aseti, tsame, baga, gamuiere. Ce n-ar fi să-l tot când aseti, tsame, baga, gamuiere. Ce n-ar fi să-l tot când aseti, tsame, baga, gamuiere. Da, ce n-ar fi să-l tot când aseti, საერთოდ ადამიანებს შორის და მითუმეტეს და ამას ძალიან ხელს უწყობს ერთი ქვეყანა რომელიც ჩვენ ვიცით ინარი რუსეთი და ფაქტიურად იცით უკრაინის ომმა ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ძალიან კაფიო და ნათელი გახადა რომ ჩვენ ვიყავით პირველი მსხვერპლი ფაქტიურად რუსეთის პროვოკაციის საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ იმიტომ ჩვენ ვიყავით პირველი ქვეყანა რომელზეც მან განახორციელა პროვოკაცია და შიგნითაც ეხა ომი და საბოლოოდ ვინ გაიმარჯვა ჩვენ ვართ ცალკე ისინი არიან ცალკე ჩვენ ერთმანეთის არ გჯერა დობის ყია კავშირი დობის კედელი სრულიად დანგრეულია არანაირი დობა არ გვაქვს არაფერი არ ვიცით ერთმანეთის შესახებ და შუაში დგას რუსეთის საოკუპაციო ძალები ძალიან სწორედ აღნიშნეთ რომ ხო თითქოს ცალ-ცალკედ გავართ უკვე 30 წელი იმდენი თაობა გამოიცვალა ეკა შენთან მინდა გადმოვიდე ხო შეკითხვით აფხაზეთი უნდა გვახსოვდეს, გვახსოვს ბანერები, დღესაც ისმის სადღეგრძელოები. რეალურად კი თაობები გამოიცვალა და ალბათ ყველა ჩვენგანი, ვინც ახლა ჩვენს გადაცემასაც უყურებს, ფიქრობს, რომ ვისაც ეს ომი გადატანილი არ აქვს, ვერ გრძნობს ამ ტკივილს, მაგრამ ასე ხომ არ არის. Ეს ხომ ჩვენ დავინახეთ შენს წიგნშიც, რომელსაც აუცილებლად ვისაუბრებთ ომ გამოვლილ ადამიანებზე, რომლებსაც ომიც არ შეეხოთ, ამაზე აუცილებლად დაგიწვრიმანდები, მაგრამ პირველ რიგში რა თქმა უნდა უნდა კითხო, როგორც ჩემს კოლეგას ჟურნალისტს გიცნობ ამდენი წელია მწერალს არაჩვეულებრივს, რამ გაგაბედინა ახლა დიდ კინოში გეთამაშა როლი? Ეს არ იქნებოდა ადვილი, ხო? Ამის გადაწყვეტა. Მოგესალმებით, ან ძალიან მოკლე პასუხი აქვს ამ კითხვას. Ეს არის ნანა. Ეს მოკლე პასუხი ძალიან ბევრ ამას მოიცავს თავის თავში, რადგან ნანას ვიცნობდი როგორც რეჟისორს და როგორც მოქალაქეს, რომელიც ჩემი გადასახედიდან ყოველთვის სწორ პოზიციაზე დგას. დღეს ჩვენს ეგრეთ წოდებულ პოლარიზებულ საზოგადოებაში ეს გახდა გადამწყვეტი. Ჩვენ გვჭირდება თანამოაზრეები, ჩვენ გვჭირდება ის ადამიანები, ვისთანაც აი ამ ფუნდამენტურ ღირებულებებში ერთნი ვიქნებით, რადგან მხოლოდ ამ ნიადაგზე შეიძლება რომ რაღაც საინტერესო შევქმნათ. Როდესაც რეჟისორი როლს გთავაზობს, მე ვფიქრობ, რომ პირველ რიგში ეს მისი პასუხისმგებლობაა და შემდეგ უკვე შენი, რადგან ის გირჩევს და მისი არჩევანი მითუმეტეს ნანას პიროვნებიდან გამომდინარე არ არის. Ან ნაჩქარევი, ან ზედაპირული. Მე ვიცოდი, რომ მას ძალიან დიდი დრო ძალისხმევა და ენერგია ჰქონდა ჩადებული ამ ყველაფერში. Და როდესაც ეს შემოთავაზება მივიღე, მივხვდი, რომ ეს არ იყო ამბავი, რომელზეც შეიძლება თქვა უარი, ან შეგეშინდეს. Ეს იყო უკვე რაღაც ახალი ეტაპივით ცხოვრებაში, რომელიც გავდა ბრძოლის ველს. Და რომელსაც შენ ესე ძალიან მაგრად გავმკლავდი, მე რადგან ნანახი მაქვს უკვე ეს ფილმი, მაქვს რა თქმა უნდა ჩემი სუბიექტური აზრიც ამაზე, მაგრამ მაყურებელსაც უნდა მივანდოთ შეფასებები, რომელიც ზუსტად ვიცი, რომ დადებითი კუთხით არ დააყოვნებს. ეკა, ჩვენ დღევანდელ დღეს ამ ფილმზე საუბარი დავიწყეთ მედიის როლით, იმიტომ რომ შეიძლება ამას არ შევხედოთ ასე, როცა ფილმის მთავარი გმირი სცენარის ავტორის, თავათვე რეჟისორის ნანა ჯანელიძის გადაწყვეტილებით არის ჟურნალისტი. შენ ხომ ჟურნალისტი ხარ, შენ რაში ხედავ ამ კონფლიქტის გასანეიტრალებლად დიდი შერიგების გზაზე მედიის როლს?
Medis roles, gavertiene, ყველა იმ მედიატორის როლში, რომელიც შესაძლოა იყოს მწერალი, შესაძლოა იყოს თუნდაც საერთაშორისო ორგანიზაციასთან თანამშრომლობდეს იმისთვის, რომ კონკრეტულ აფხაზებთან სათანამშრომლოდ მიუწვდებოდეს ხელი. Მოგეხსენებათ ჩვენ ენგურს აქეთ იქით დარჩენილ აი ამ სხვადასხვა მხარეს ზოგჯერ სწორედ შუამავალი გვჭირდება ხოლმე და ეს შუამავალი ყველაზე ძლიერი, ყველაზე უმტკივნეულოც, უსაფრთხო გონია ხელოვნება. ეს ის ხიდია, რომელიც ეფუძნება წარმოსახვას, ემოციას, სურვილს, რაღაცა პირდაპირ ეს გულზე გადის ეს ხაზი და ამიტომ გონია, რომ ეს არის ყველაზე დიდი შესაძლებლობა. Მე გარდა ნანას ფაქტორისა, თვითონ თემაც, რა თქმა უნდა, თემა იყო ასევე გადამწყვეტი. Მანამდე მქონდა რამდენიმე პროექტში მონაწილეობა მიღებული, სადაც ძალიან დიდი ტრანსფორმაცია განვიცადე მე როგორც ადამიანი, არა მარტო როგორც ავტორმა. Ეს იქით იყოს ჩვენი პროფესია და თქვათ როგორც ჟურნალისტმა, იმიტომ რომ პირველად სწორედ როგორც ჟურნალისტი ისე მოვხვდი ამ შეხვედრებზე და იმ პირველი შეხვედრიდან სულ 4 მქონდა ასეთი ფილმამდე, მეოთხე შეხვედრამდე მე სულ სხვა ადამიანად ვიქეცი და სწორედ აი ეს უცოდინრობა, რომ ჩვენ ერთმანეთზე არაფერი ვიცით, აი მაშინ ვიგრძენი, რომ არცოდვა არ არის, არცოდნა არ არის არცოდვა. ეს არის ცოდვა. კი, და ეს არის ჩვენი მოვალეობა, რომ გავიგოთ, რომ ვეძებოთ გზები და ცოტა ხანი გვერდზე გადავდოთ ტერიტორია. ვეძებოთ გზები ადამიანებთან. ეკა, შენ ხო მე ვხვდები, რომ ყველა სიტყვა ზომავ, როცა ზოგადად საუბრობ ამ თემაზე. მე უფრო მეტი კონკრეტიკა მინდა, აუცილებლად დაგიბრუნდები. ნანა, თქვენთან მაქვს ასეთი კითხვა. Როდესაც ჩვენ გვინდა გავიაზროთ კონფლიქტი არაერთი მხრიდან, და ეს ფილმში აშკარად გამოკვეთილი ხაზია, ძალიან მნიშვნელოვნად გამოარჩევს თქვენს ფილმს აფხაზეთზე გადაღებული სხვა ფილმებიდან. Სწორედ ეს, რომ ხედავდეთ ენგურს იქით, როგორ ეტკინათ, ენგურს იქით რამდენ სიკვდილს შეხედეს თვალში, ენგურს იქითაც რამდენი ტრაგედია დატრიალდა ოჯახში და ეს გათიშულობა, რომელსაც ახერხებს ჩვენი ჩრდილოელი მეზობელი, ნამდვილად ასევე უნდა გამოვარჩიოთ, რასაკვირველია. Მაგრამ თქვენ მინდა გკითხოთ ასეთი რამ, რომ არა ჟურნალისტი, ლია ტოკლიკიშვილი მაგალითად, რომელსაც თქვენ დაეყრდენით მის ნამბობს, მის ინტერვიუს გურა მოდიშარიასთან, რომ არა ჟურნალისტი, რომელიც ომს ყოველთვის ერთი მხრიდან აშუქებდა მანამდე, მაგრამ მერე გაარკვია, ხო, სწორედ წერლისგან თურმე რა განწყობებია იქით მხარეს, შეიქმნებოდა ეს ფილმი? მე ისევ მედიის როლზე მინდა დღეს მოკლედ, მაგრამ თქვენც ისაუბროთ. Რასაკვირველია, შეიქმნებოდა და მერე ჩვენ ძალიან დიდი დრო დავუთმეთ იმას, რომ ეს მასალა ყველანაირად შეგვესწავლა იმ დრო. Თვითონ რეჟისორი სანამ არ შეისილცხოვსებს ყველაფერს და ბოლომდე არ ჩაუღმადება, წარმოუდგენელია, რომ იმან რამე გააკეთოს. და მართლა 10 წელი მოუნდა მეც შენ და რამდენი წიგნი წავეკითხა აფხაზი მწერლების, ქართველი ჟურნალისტების, ქართველი ჟურნალისტების მოგონებები ომზე. ეს იმხელა ხალიჩა არის, იცით, რაღაც ტკივილით, ცრემლით, სიკვდილით სავსე. Და აი ამას ყველაფერს უნდა გადახარშვა. Და რასაკვირველია, რომ არა მედია ეს არ მოხდებოდა და ამიტომ რაღაცა ჩემთვის ძალიან, ჩემთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი გახდა ჟურნალისტის საერთოდ პროფესია, აი როდესაც გავეცანი ამას, იმიტომ რომ ფაქტურად თქვენ ხართ ისინი, ვისაც გამოგაქვთ ეს ამბები. შეიძლება ხანდახან ცხელ-ცხელი, ხანდახან შეიძლება ზედაპირული, მაგრამ თქვენ გაქვთ იმის გამბედაობა, რომ გამოიტანოთ და ჩაბგიროთ ჩვენ ეს ხელში და უკვე ჩვენ ამაზე დავეწყოთ ფიქრი. Და კიდევ მინდოდა მეთქვა, თვითონ იცით, აი ის დღიურები, ჩვენ ხო დღიურები გვაქვს, არა, და საფუძვლა და ამ დღიურებს ვერ კითხულობდი. აი სულ რატომაც თვალში და ყურში მაქვს ბერძნული ტრაგედიების, იცით, აი ამაღლებულობა, იმიტომ რომ ამ დღიურებში, სადაც ომი აღწელი და ომის სისასტიკე, ისეთი რამ იყო, რომ მე ვფიქრობ, ეს ყველა უნდა ვიცოდეთ ჩვენ, აი ამ დღიურების შინაარს, როგორც აფხაზების მხრიდან, ისე ქართველების მხრიდან. Там პრინციპში ყველა სოციალური წრეს დღიური არის, მაგრამ ამის გადაღება არ შეიძლებოდა. Და საერთოდ მე მგონი, რომ ხელოვნება მეყოს მშვენიერი. ამიტომ გადავწყვეტეთ, რომ ეს დღიურები ყოფილიყო ანიმაციის ფორმით
და თან უჩველო ანიმაცია არის. Da, nu gogi Michelaze, opirveli, vistavanți mi vedi, rodesat, da, sru, da, se nerze, mușau, vam dro, mi tu arbi pomindi, pormas, zust pormas, romelic, zust atmiagneb, da, mahore, bris guls, da, i krahat se schva, chartva muhte, voda, verdavic, ca bi pims, da, amito mi vmartec, zust at animacias, romelic, aris, amavedros, irtgvari, preigelis, boschis, munkis, goias, graficii de atorțnil, de se special, văd ca să gagete. Nu știu, animația. Ezi, gogi, o eschize, bi se aftovide, și îmi de gresit, nu gagim filotru, ce e, mi-am atât prank coleg, e prima să zalea nu do dat, bun ați reobis mi reba, nu struliat mui hibune, gogi eschize, bit, da, hangzle bi mă la parcheba conte, s-a avut, m-a putut ca să orice el da, ce vrea pot amase, da, 1 milion euro. S-a dat primia rarie, am bugetis. Amitom mi-vmarte Mariam Candelax, ager goirze rocov sa Damiani, dar man cartuli animatori pe certu am sa cumeși patara episoduri ucrainele pe smirga, că trebuie. Este ceva ce ucșvelu simbolism iari simitorom. Aia Dimitri Lisembart, mă rog, gagugeta, eti gagris dat se mi se episodi, da am tavar de tavi, da iți vom de tavi dom și tel tavi se studii, de hot icarian. Da, de cartul animatorul e aria, nu are ce urmări, nu are samadașuri, tatuna, hatuna, tatuașuri, dar aha, ca asta pauze, irveli, nu are mesame cursele. De unde gine, ca ta tavda de pit mușal, de mine, pentru că matrița se zicne, da, uțho. Ai am mușal, budan, i se numește șehne, n-ai temas. Dar ai emoții rebe, onda, am să zic, imat luba mare. Da, tot așa niște avea, a să vedem, Georgi Șuelidis, namușevari, șeva, să mi-e mapă, vedem, se saris. Gamoțtili, americuri gamoțtili, vechitan operatorii romeli, zirtădești cartuli kinooperatorii romeli, kinooperatorii ta americis, kinooperatorii ta asociațiis, tavari prizi miigo, filmi, auțile blat sa nahavirua, gerke de vagzele, tam temaze sau bar, seca. Kadmuval, atkuentana se fi kitwit, vici rom, filmi zadevis procesi, șeik, natkueni romanic, ho, shinshen, რომლის პერსონაჟები ომთან შემხებლობაში არიან. Პირადი გამოცდილებაც აქვს ერთს, მე წავიკითხე ეს რომანი და ამიტომ შემიძლია თავმოთ გაუზიარო ჩემი შეფასებები ერთგვარი მოგზალებული მაყურებელსაც. Აქედან ერთ-ერთს მაგალითად ომი საერთოდ არ უნახავს, არის პირდაპირ მონაწილე, ვთქვათ, აგვისტოსა თუ აფხაზეთის ომის ხატრული ნაწარმოებია, მაგრამ მე მაინც ასე მგონია, რომ ნანა ჯანელიძის ფილმში მონაწილეობას როცა დათანხმდები და როცა ხვდები, რომ შენი გულწრფელობა უნდა გამოხატო ეკრანზე, რომ ეს გულწრფელობა ერთადერთი რაც გადაარჩენს, მე მაინც ასე მგონია, არაპროფესიონალ მსახიობს, ხო? Ანუ უნდა შეიგრძნო ის მთელი სისოვლით და ტკივილით, რასაც თამაშობს, ხო? გზაგებს. ხო, ეს წიგნის დაგეხმარებოდა შენივე რომანი, ხო? Ჩემი რომანი დაიწერა მას შემდეგ, რაც გადაღებები დასრულდა. Ჩვენც ინსპირაცია ვიყავით. Აუცილებლად ნანას გარეშე ეს წიგნი ასეთი ნამდვილად არ იქნებოდა და გადაღებების დასრულების შემდეგ წიგნის დაბადება ჩემთვის ნიშნავს სწორედ იმას, რომ ამის დატევა შეუძლებელია. ამის დატევა და გაჩუმება. Ეს ითხოვს შენში განხორციელებას, ითხოვს გაგრძელებას, ითხოვს რაღაც ახალი სიტყვის თქმას, მომავლისკენ სვლას. Ამიტომ მე კიდევ ერთხელ ფილმზე მუშაობის დროს მქონდა დევნილებთან შეხვედრის საშუალებაც, იმ მსახიობებთან, ვინც პირადად გამოიარეს ეს გზა, უღელტეხილზე გადმოსული გადარჩენილი ადამიანები და იქ კიდევ უფრო ვიგრძენი მკვეთრად, რომ აი რაც რომანის ესე წამწვარებასავით არის, რომ ადამიანები ორად იყოფიან ომ გამოვლილებად და ომ გამოუვლელებად და ჩვენ შორისაც, ჩვენ საზოგადოებაში აქ არ არის მხოლოდ იმ გათიშულობაზე საუბარი, რომ ჩვენ და აფხაზები ვერ ვუგებთ ერთმანეთს და ამის საშუალებაც არ გვაძლევ. ჩვენში, ჩვენ და დევნილები მაგალითად, ომ გამოვლილები და ომ გამოუვლელები. ნანას ვეკითხებოდი, როგორც თქვათ ავტორს შეიძლება შეწუხებულიც კი მყავდა შეკითხვებით, რომ ეს პერსონაჟი აი 30 წლის შემდეგაც ასე ინტენსიურად, ასეთი მასშტაბით რატო ფიქრობს ომზე, რა არის ამისი საბაბი, რა არის ამისი გამომწვევი ბიძგი, არ ვიცი, აი რა ჭამს შიგნიდან ამ ქალს ამდენი წლის შემდეგაც და
filmi rom dasrulda, gadagebebi dasrulda, dro gavida daiqo Ukrainis omi da nanas vutkhari rom me khom am kitkhvas agar dagisvamde erti tsqlis shemdeg, radgan amas uqe gaetsa pasuqi, turme ragats tsalian tsudi mtsipteboda, ragatsa didi shavi ghrubali modioda, romelsats khelovani, nu gdznobs ertia da tan es istoria khom meordeba, sheidzleba gatsnobierebulad ara, magram shinaganat am ragatsa სხვა წინათგრძნობით შენც უახლოვდები იმას, რაც მომავალში გელოდება. Საბოლოო ეფექტისთვის, რა თქმა უნდა, ის უზარმაზარი დიდი შემოქმედებით ჯგუფი, რომელიც კინოს იღებს ხოლმე, ყველა თავის წვლილს სძენს, მაგრამ მუსიკა ასევე თქვენს ფილმებში, ბოლო ფილმებში კი, სწორედ მიკამ დინარაძესთან ერთად გვაგრძნობინებს მთელი სიმწვავით პრობლემას, რომელსაც ნანა ჯანელიძე თავის ფილმებში აყენებს. Მე ახლა მინდა მიკა დინარაძეს ვთხოვო, კომპოზიტორს, ჩაგვერთოს გადაცემაში. მიკა, გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით. როცა პირველად შემზარა ისტორია ნანა ჯანელიძის ფილმში „გალობის რაინდები“ იმ ადამიანებზე, ვინც საქართველოს შემოუნახეს ქართული საგალობლები, ავტირდი ბოლოს შენს მუსიკაზე, მანამდე ვითმენდი. Და არ მეშლება, თუ მეშლება მომიტევეთ, კახი კავსაძის ოჯახზე, მის წინაპრებზე გადაღებული ფილმიც, რომელსაც მე მგონი ერქვა იქ თეატრი არის, სწორი ვარ? მეტავი თეატრი არის. Ხო, იქაც რაღაც აი ამ კოლტს იჩერებ, მაგრამ გწდება ყველაფერი, როცა ბატონი კახი, რა თქმა უნდა, თავისი გენიალური არტისტიზმით შეგაგრძნობინებს, რა სიმწარეს გაუძლის კახიძეების ოჯახმა, მაგრამ ისევ შენი მუსიკა აი გაყვება და განადგურებს ბოლომდე. იარე ლიზა, ეს ისეთი მოწოდებაა, რომელიც ომის ტრაგიზმს აუცილებლად ოპტიმისტურ ჭრილში და პერსპექტივაში დაანახებს მაყურებელს. რა ამოცანის წინაშე იდექი ამჯერად ნანა ჯანელიძის ფილმზე, როცა გიწევდა მუსიკის წერა? კიდერთხელ მოგესალმებით. ნინო, დიდი მადლობა შესაძლებლობისთვის. იცით რა, ნანას აქვს თავისი დამოკიდებულება მუსიკის მიმართ კინოში. ზოგჯერ ჩვენ ვეთანხმობთ ერთმანეთს, ზოგჯერ არ ვეთანხმობთ, მაგრამ ეს ჯანსაღი პროცესია. და აქ სხვათაშორის ის შემთხვევა იყო, როდესაც თავიდანვე შევთანხმდით იმაზე, რომ მუსიკას არ უნდა დაემძიმებინა ისედაც მძიმე და საშინელ ტრაგიკული ისტორიები და ამბავი. ამიტომ ჩემი ამოცანა აქ არ იყო ომზე მუსიკით ლაპარაკი, არამედ იყო ალბათ უფრო იმაზე საუბარი, რაც მერე იქნება ამ ფილმის მერე. რა დაიბადება ადამიანებში, როგორი ტიპის ოპტიმიზმი, არ ვიცი, ოპტიმიზმი ალბათ არ არის, მაგრამ იმედი იმისა, რომ ამ ყველაფრის შველა ალბათ შეიძლება. შეიძლება მაშინ, როდესაც დიდი ჩრდილოური იმპერია აღარ იქნება. Da, ce am văzut pe unde gava, că tot imistul este roman proces, care și eu uzbă. Să simbolul este să ugrobi, da, martla rău să usna uri am bave. Filmi sunt muzica cea aici era ungareci. Deci, cea aici era, da, uite, cred, o să da, o să te vei vols. Ruța, ruset și aici, Ucraina și. Da, ganz tam kondarum, marto abhazetis conflict de arda aici era, e muzica. Დაიწერა იმაზე, რაც ახლა მოხდება. Და მინდა ვითხოვოთ, საშინაო შემზარავი იყო ეს ჩემთვის, იმიტომ რომ ერთის მხრივ გაგრაზე, სოხუმზე იწერებოდა მუსიკა და მეორეს მხრივ ხვდებოდი, რომ ეს ბუჩასთვის არის დაწერილი და იმ ქალაქებისთვის, რომელსაც აოხრებს სულ ცოტა ხანში
რუსეთი. Არ ვიცი რამდენად ხელოვნებას რაიმეს გადაჭრა, რომელიმე პრობლემის გადაჭრა შეუძლია, ალბათ არა, ეს ალბათ არც არის ხელოვნების ამოცანა, მაგრამ მე ველოდები, რომ ეს ფილმი იქნება კონტროვერსიული. Მე ველოდები, რომ ეს ფილმი გააჩენს დიალოგის, შესაძლოა არაერთგვაროვანი აზრების სივრცეს, კორიანტელს, სივრცეს, სადაც ახალი ჭეშმარიტებები შეიძლება დაიბადოს საზოგადოებისთვის, სადაც გაჩნდება უბრალოდ გაჩნდება სივრცე ახალი სიტყვებისთვის, რომელიც აფხაზეთისკენ იქნება მიმართული. იმიტომ რომ ჩვენ იმდენი პრობლემა გვაქვს ქვეყანაში, იმდენად გაუთავებელია ეს ჩვენი ვერშემდგარობა, თუ რა დავარქვა, არ ვიცი, რომ ძალიან, ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცეები გვრჩება უკანა პლანზე. ნიკა, როგორ ფიქრობ, ეს ფილმი, რომელიც აშკარად სააზროვნო იქნება მაყურებლისთვის, რა პასუხისგებლობას აკისრებს მერე დარბაზიდან გასულ მაყურებელს? შენ ხო ნახე უკვე ფილმი, რომელიც შენი მუსიკით გაფორმდა? Მე იმდენჯერ ნახე, რომ უკვე ღრმად სუბიექტური ვარ ყველაფრის მიმართ და დისტანცირდე რაღაცნაირად ამ ყველაფრისგან, იმიტომ რომ კაფიო აზრი და პოზიცია მაქვს ჩამოყალიბებული და ძალიან საინტერესო იქნება ეს დიალოგების საზოგადოებაში, რომელმაც შეიძლება მეც მათ შორის შემასრულებლებს გარკვეული აზრები და ეს ვექტორი შეცვალოს, რატომაც არა. იცით რა, პასუხისმგებლობაზე ვერაფერს ვიტყვი. პასუხისმგებლობის დაკისრება ძალიან რთული რამეა. პასუხისმგებლობა არა, ალბათ უბრალოდ სურვილი უნდა გაუჩნდეს მაყურებელს, რომ წავა სახლში, თუნდაც მედიის როლზე საუბრობდით თქვენ, გადახედოს იმ დროინდელ პრესას, გადახედოს იმას, რაც აქამდე დაწერილა, რაც გადაღებულა და იცით რა, თავიდან უნდა დაიბადოს ეს პრობლემა ჩვენში. თავიდან გასაბადებელია. სქიზისის მერე რაღაცნაირად მისაღწევია კათარსისი. Da, ხელოვნებას ერთადერთი როლი აქვს. ხელოვნება უბრალოდ აგზრავს სურვილებს და ხელოვნება, ნამდვილი ხელოვნება აგზრავს ტკივილს. ეს მიყუჩებული ტკივილი, ეს ჭრილობა უნდა გაიხსნას, ოღონდ გაიხსნას სწორად და უნდა გვესმოდეს, რომ ერთადერთი გზა ეს არის უბრალოდ ადამიანური კავშირები, ადამიანური კონტაქტები, თუმცა ეს ყველაფერი არ იქნება სანამ რუსეთი ისეთია, როგორც არის. მე ამაში დრომად ვარ დარწმუნებული სამწუხაროდ. Მადლობა მიკა შენი მოსაზრებების გაზიარებისთვის. მე ვისურვებ, რომ ისეთივე ემოციური იყოს ეს ფილმი შენი მუსიკის თანხლებით სხვა მაყურებლისთვისაც, როგორც ის აღმოჩნდა უკვე მე რამდენად ნანა ჯანელიძის შემოქმედების კვალდაკვალ ჩემთვის. მადლობას მოგახსენებ და დაგემშვიდობები მიკამ დინარაძის მუსიკას ჟღერს ნანა ჯანელიძის ახალ ფილმში და მისი აზრით და დამოკიდებულებად ჩემთვის პირად რაღაც პირველია საინტერესო იყო. დავბრუნდები სტუდიაში, რამდენიმე კითხვის დასმის საშუალება გვეძლევა კიდევ. ნანა, თქვენ რეალურად თქვენი კინოესთეტიკა, ეს არის ნამდვილად ცალკე თემა. ახლა უკვე ომის თემაზე გადაღებულ ფილმში უნდა შეაფასოს მაყურებელმა. მაგრამ რომანტიკას რომ მოვცილდეთ და ცოტა პრაგმატულად შევხედოთ, თუ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ფილმი შეეცდება მაყურებელს დაანახოს კონფლიქტის ორი მხარე, რომ მარტო ერთ მხარეს არ არიან დაზარალებულები, მარტო ერთ მხარეს არ შეხედეს შიშ სიკვდილს თვალებში პირისპირ, მარტო ერთ მხარეს არ გაიარეს ძალიან რთული გზა იქამდე, ვიდრე მიგვიყვანა ჩვენმა ჩრდილოელმა მეზობელმა. როგორ ფიქრობთ, ასეთი ფილმის გადაღება შეიძლებოდა მაგალითად დღეს რომ დაგეწყოთ, იმ პროცესების ფონზე, რაც ხდება
თქვა იგივე კინოცენტრის ირგვლივ. Იმ ფილმების ფონზე, რის მიმართაც ღია ეჭვები აქვთ ავტორებს, მაყურებელს, რომ განაპირობა, რაღაცა გამკაცრება პოლიტიკის კინოცენტრის კარზე. Როგორ ფიქრობთ თქვენ? Როგორც კინოცენტრის ყოფილი ხელმძღვანელი და შეფი. Ეცით რა, როდესაც მე ვიყავ შეფი, მოდი იმაზე ვილაპარაკებ. Მე ვცდილობდი, რომ ყველაფერი ყოფილიყო მაქსიმალურად გამჭვირვალე. Ვინც აფასებს, ის უნდა ყოფილიყო აუცილებლად მისი ბიოგრაფია გამოტანილი, მაღალი პროფესიონალიზმის მქონე ადამიანი და მაღალი მოქალაქეობრივი ღირსებების და ღირებულებების მქონე ადამიანები. Და ამას ნამდვილად ვახცევდი. Ეხა ვერაფერს ვერ ვიტყვი და არც მინდა რომ განსაჯო, იმიტომ რომ ჯერ არ ვიცი, ერთადერთი ის ვიცი რომ აი თუნდაც ოსკარის ნომინაციებზე რომ იყო, ესე იგი, ფილმები წარდგენილი, სამწუხაროდ არ იყო წინასწარ გამოქვეყნებული კომისიის წევრების სახელები და გვარები. ეს საერთოდ ყოველთვის უნდა გააკეთდეს, იმიტომ რომ ვისთან მიგაქვს რომ განგსაჯო, ამას აქვს მნიშვნელობა. Და მოდით დაველოდოთ მოვლენებს, დანარჩენი როგორ გაგრძელდება, ეხა მე არ ვიცი. Შეხედოთ, აბა რა სიჟანია. შეგიძლიათ ივარაუდოთ, რა სახის დისკუსიები შეიძლება მოყვეს თქვენი ფილმის ჩვენებებს 21 სექტემბრიდან, მე ვიცი რომ საღამოს სეანსებზე, 8 საათიან სეანსებზე, ამირანში ფილმის შემდეგ სწორედ უნდა შედგეს ასეთი საუბრები მაყურებელსა და შესაძლოა თქვენს ან მოდერატორს შორის. როგორ წარმოგიდგენიათ ეს და აი თუ ყოფილა მანამდე ასეთი დისკუსიები დახურულ ჩვენებებზე და რა გამოიწვია ამ ფილმმა? რა ვიცით უკვე? იცით, აი ამ დახურულ ჩვენებებზე სულ იყო დისკუსიები და ყოველთვის აბსურდული. Ვერ მიდიან. Უნდათ ლაპარაკი, უნდათ გამოთქმა, ცოტა ტირილი, გახსენება, იმიტომ აღმოჩნდა რომ ფაქტურად ყოველი მესამე მოქალაქე საქართველოში არის რაღაცით ამ ომთან შემხებლობაში. Ან იქიდან წამოსული არის, ან ვიღაცა ყავდა იქა. Ან ტრამვირებული, ანუ ეს თუმე გაცრებით ღრმად და ფართედ გვეხება ჩვენ, ვიდრე მეც კი მეგონა. არ დამავიწყდება, ხომ უნდა მოგიყვით ესეთი პატარა ისტორია, როდესაც ვარჩევდით მსახიობებს გახმოვანებისთვის. გია ბესალაშვილი იყო ჩემთან და მას გამოვლია საკენჭუბერი, ხომ არა როგორც მაშველს. Ანუ იქ იყო და ფაფას ხარშავდა. Და ეს ადამიანები მოდიოდნენ და ქუცს აძლევდნენ, ან კალთას, არაფერი არ ქონდა და კალთაში უსხამდა ფაფას, რომ იმათ რაღაცა მიეღოთ საკვები. Აი ხა გია, რომელიც არაფერ კავშირში არ იყო ამოფთან, მაინც აღმოჩნდა რომ კავშირში, ანუ აღმოჩნდა რომ ჩვენ ძალიან ვართ ამ ომში, ჩაბმულები ამ წარსულში. Და ყველაფერს დავივიწყეთ და ის ტკივილი შიგნით მაინც დუღს და არ გვასვენებს. Ამიტომ გონია რომ ეს უნდა რაღაცა ამოითქვას. Ერთად უნდა ამოვთქვათ. საკმაოდ ძიმე და წარე პროცესი იქნება. ჩემთვისაც ძალიან ძიმე იყო სცენარზე მუშაობა, რომ ვიგებდი აი ამ ფაქტებს. ხანდახან ვერ ვეუბნებოდი ეს, რომ არა, მე ამას ვერ გადავიღებ. არ მინდა ასეთი ამბების თხრობა არ მინდა. Და იმიტომ იყო რომ ეს ფორმები სხვანაირად მოვიტანეთ თვითონ ფილმში და ფიქრობ ეს არის იცით ხელოვნება არასოდეს არ წყვეტავს საკითხებს, ხელოვნება არის ხელოვნება, მაგრამ ის ხანდახან კითხვებს აღძრავს და მე ჩვენ უნდა დავფიქრდეთ ამ კითხვებზე და დავიწყოთ საკუთარ სულში პასუხების ძიება. ალბათ ეს უფრო მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სანამ ჩვენ არ გავცემთ ან ჩვენ არ დავფიქრდებით, არაფერი გარეთ არ გამოვა. ეკა, აი ნახე, არ თითქოს რა შუაში იყო გია ბესალაშვილი, მაგრამ მასაც შეხებიაო ეს ომიო, ხო? ხა როგორი ისტორია მოყვანა, ანუ მე რაღაცა ძალიან შეძრული მუსმედი, იმიტომ რომ ცოტა შემთხვე კიდეც ჟურნალისტი ვარ და ეს ისტორია არ ვიცოდი. მაგრამ როგორ ფიქრობ, რა სეტყვის ეს ფილმი ახალთაობას, რომელიც თითქოს ასე შორს არის დროში იმ კონფლიქტთან, ხო, და იმ ომთან. მაგრამ ხელოვნების და ამ შემთხვევაში ფილმის მისია ხო ესეც არის, რომ სწორედ იმ თაობასაც ელაპარაკოს, ვინ შესაძლოა მიზასავით იაროს წინ. Პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ აფხაზეთის ომთან დაკავშირებით მაქვს გაწყვეტილი გლოვის შეგრძნება და როდესაც გლოვა არ სრულდება, როცა ეს წყდება შუაგზაში, ის როგორც წესი იწვევს ავადობებს. Და ჩვენი საზოგადოებაც აი ამითი დაავადებული მგონია, ეს არის არასწორად შეხორცებული ჭრილობები, რაზეც ემოციის გამოწვევა რთული არ არის, აი სწორედ იმიტომ, რომ ამდენ ადამიანს სხვადასხვა ფორმით შეეხო ეს ომი. მაგრამ ჩემთვის აი ნანას ფილმის
ერთ-ერთი მთავარი ღირსება ის არის, რომ ამ ემოციის გამოწვევა ხდება იმ დოკუმენტური სიმართლით, რომელიც დიდი კვლევაზიების შედეგია, ეს ერთი. Ეს ხდება არასპეკულაციურად, ორი. Და ბოლოს აქ არის, რაზეც მიკა საუბრობდა, რომ მუსიკა იწერებოდა მომავლისთვის. Აქ არის გზა, პოზიცია ავტორის, რომელიც ძალიან გამბედავია. Მე ყველაზე მეტად ეს დავინახე ფოკუს ჯგუფებთან, აი ამ წინასწარ დახურულ შეხვედრებზე. Ვიცოდი, ჩემმა შვილმა ნახა. Ამასაც ვიტყვი. Ამასაც ვიტყვი. Როცა ჩემმა შვილმა ნახა, მე თბილისში არ ვიყავი, სულ სამი დღით ვიყავი გასული ქალაქიდან და სამი დღე არ არის დიდი დრო. Მაგრამ ფილმიდან გამოსულმა მომწერა მომენატრე. Da, ეს მომენატრე იყო რაღაც დედის ხელახლა დანახვის და სიყვარულის გამოხატულების. Აი ძალიან, ნუ როგორც მოზარდს შეუძლია ამის თქმა. Გასაგებია. Და აი ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი. ეს რაც ეხება დედას, რომელსაც ხედავს დიდ ეკრანზე პირველად. Და რაც ეხება მისი ქვეყნის ისტორიას, რომელიც მან დაინახა როგორც ჩემი ნაწილი. Მან იცის, რომ აფხაზეთის ომთან დაკავშირებული ადამიანი არ ვარ, მაგრამ მან იგრძნო, რომ მე იმ თაობის ადამიანი ვარ, რომელსაც ომმა დაუშავა. Შეიძლება ყველაზე მცირე ფორმით, მაგრამ დაუშავა. ომი არის თაობების წინაშე ჩადენილი დანაშაული და როცა ჩვენ საუბრობთ იმ ხალხზე, ვისაც ჯერ კიდე სტკივა. Ამასობაში არსებობენ ადამიანები, ვისაც აღარ სტკივა და ვისაც აქვს მხოლოდ და მხოლოდ თავს მოხვეული გარკვეული ინფორმაცია ან პოზიცია. Აი ახალგაზრდა აფხაზების შემთხვევაში ეს არის აბსოლუტური სიძულვილი, რომელსაც სჭირდება მკურნალობა, სიძულს სჭირდება მკურნალობა და ჩემთვის ეს ფილმი არის ამბის მოყოლა. Აი ხელოვნებას ამაზე მეტი არაფერი შეუძლია, რომ თუ მითუმეტეს ეპოქას მოყვება, ეს ხო საერთოდ დიდი ამბავია. Ამბის მოყოლა, ამბის გაგება და გააზრება არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ, იმიტომ რომ ესეც არ მომხდარა. ომის ანალიზი არ ყოფილა. ჩვენი წარსული ჩვენ არ გვაქვს რეფლექსირებული. Და ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, თან აი გიბიძგებს რაღაცისკენ და ფიქრობ რა არის ის, რაც მე შემიძლია გავაკეთო. ჩემი პირადი პასუხისმგებლობა რა არის. Თუნდაც ის, რომ დაჯდე და შენ შულთან გამონახო დრო და მისთვის გასაგებ ენაზე ელაპარაკო. Რატო ხედავს ამინდის პროგნოზში აფხაზეთს და სხვაგან ვერსად. Და რა არის ეს დუმილი და ეს რაღაცა გაყინული. Აი გურა მოდიშარიას აქვს ზუსტად ერთგან, რომ ომი იწყება მაშინ, როდესაც წყდება დიალოგი. Და ამდენი წლით გამწყდარი დიალოგი კიდევ რისი მომტანია. Კიდევ რა შეიძლება შეცვალოს ჩვენს მეხსიერებაში, ჩვენს ცნობიერებაში, ჩვენს გეგმებში და ჩვენს პასუხისმგებლობაში აი ჩვენი მომდევნო თაობების წინაშეც. Ფილმმა, რომელზეც დღეს საუბრობდით, მინდა რომ ნახოთ. Ეს ნანა ჯანელიძის ახალი ფილმია „იარე ლიზა“, რომელიც 21 სექტემბრიდან დიდ ეკრანებზე გამოდის. Მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ ფილმისთვის პირველ რიგში. Mă rog, dar acum am dat un